ვაჭრო საფინანსო ბაზრების მიმოხილვაზე გადავინახოთ. Ბოლო სავაჭრო სესიაზე ძირითადი ამერიკული საფონდო ინდექსები საშუალოდ 0.5%-ით გაიზარდა, ხოლო ამ წუთებში საფონდო ბირჟებზე მცირედი დაღმასვლა გვაქვს, როგორც თავად ხედავთ, ამერიკის 500 უმსხვილესი კომპანიის საერთო საბაზრო კაპიტალიზაცია ამ წუთებისათვის 0.1%-ით არის შემცირებული. Dow Jones-ის ინდუსტრიული ინდექსი შემთხვევაში კორექციის მაჩვენებელი 0.5%-ს შეადგენს, ხოლო ნასდაკის კომპოზიტური ინდექსის ღირებულება 0.07%-ითა შემცირებული. ამ კორექციის მიუხედავად უნდა გითხრათ, რომ ამჟამად ამერიკული საფონდო ბირჟა საერთო ჯამში იმყოფება თავის ისტორიულ მაქსიმუმზე, ანუ ამერიკული კომპანიები ასეთი მაღალი კაპიტალიზაციით ისტორიაში არასოდეს არ ყოფილან წარმოდგენილნი, რაც რა თქმა უნდა მისასალმებელი ამბავია და ამიტომაც საქმე საღამოში ამ საკითხზე უფრო დეტალურად უნდა ვისაუბროთ, თუმცა ამისათვის რამდენიმე წუთი დაგჭირდება, მანამდე კი ევროპას უნდა გავეცნოთ, სადაც ასევე გვაქვს ანალოგიური ვითარება. ევროპის 600 უმსხვილესი კომპანიის საერთო საბაზრო კაპიტალიზაცია, როგორც თავად ხედავთ, 0.27%-ით არის შემცირებული. აგრეთვე დაღმასვლა ფიქსირდება იაპონიაშიც, რომელიც აგრეთვე ისტორიულ მაქსიმუმზე იყო ჯერ კიდევ ორი დღის წინ და კორექციის მაჩვენებელი ნიკეის ინდექსთან მიმართებით 0.09%-ს შეადგეს. ჩინეთში გვაქვს მცირედი აღმასვლა, შანხაის კომპოზიტური ინდექსის ღირებულება 0.9%-ით გაიზარდა, რაც ჩინეთის მთავრობასთან დაკავშირებულ სიახლეს უკავშირდება, როგორც ჩანს, მართალ კომუნისტურ პარტიას საფონდო ბირჟის მხარდასაჭერად 297 მილიარდი დოლარის ინვესტიციის გამოყოფა აქვს გადაწყვეტილი, რა თქმა უნდა, თუკი ეს ამბავი სისრულეში მოვა და საბოლოო ჯამში ეს თანხა ინვესტირდება საფონდო ბირჟაში, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი შანხაის CSI-სა თუ ჰანშენგის ინდექსზე პოზიტიურად აისახება. სანამ ეს მოხდება, მანამდე უნდა გავეცნოთ, რა თქმა უნდა, ენერგეტიკულ ბირჟას, სადაც შეიძლება ითქვას, რომ ერთგვარი უძრავობა გვაქვს საერთო ჯამში. მთელი კვირა უკვე პარალელი ბრენდის ფასი 79-80 დოლარის ფარგლებში მერყეობს, WTI-ის, ანუ ამერიკული ნავთობის ფასი კი დაახლოებით 74-75 დოლარის ფარგლებშია, რაც ერთგვარი პერიოდში სხვათაშორის გაზრდილი მაჩვენებელია, თანაც საშუალოდ 3.5%-ით. ასევე 3%-ით არის გაძვირებული რუსული ნავთობიც და როგორც თავად ხედავთ, ბარელი ურალის ღირებულება ამჟამად 63 დოლარზე 70 ცენტს შეადგენს, ანუ რუსული ნავთობი იმაზე გაცილებით უფრო ძვირად იბაჭრება, ვიდრე ეს ევროკავშირისა და დიდი შვიდეულის მიერ და განსაზღვრული საფასო ლიმიტითაა გადაწყვეტილი. ამ ყველაფრის ფონზე მინდა გითხრათ, რომ შემცირებულია, ბუნებრივი არის ფასები, ვინაიდან უკვე ევროკავშირი აღარ არის დამოკიდებული რუსულ გაზზე, ამიტომაც ხედავთ გაზთან მიმართებით ფასების დაღმასვლას და 27 ევრომდეა მეგავატ-საათი ენერგიის ღირებულება ევროკავშირის მასშტაბით შემცირებული, რაც ერთ თვეში 21%-ით, ხოლო ერთნაირ პერიოდში დაახლოებით 55%-ით შემცირებული მაჩვენებელია, რაც დამეთანხმებით, რომ ნამდვილად სერიოზული ვარდნა და საერთოდაც ქვანახშირის შემდეგ გაზ ყველაზე ცუდი შედეგი აქვს ძირითად ენერგო რესურსებთან შედარებით. აქვე რა თქმა უნდა მეტალების ბირჟასაც უნდა გადავინაცვლოთ და ვნახოთ, თუ რა შვებიან ოქრო და ვერცხლი. მცირედი მატება გვაქვს, 2025 დოლარამდე არის გაზრდილი ოქროს ღირებულება, ცხადია უნციაზე გვაქვს საუბარი, ასევე მოიმატა ვერცხლის ფასმაც დაახლოებით 1.20%. თუმცა მიუხედავად ამისა, ერთთვიან პერიოდს თუ დავაკვირდები, დავინახავთ, რომ ვერცხლი 7.5%-ითა გაიაფებული, ხოლო ოქრო დაახლოებით 2%-ით. სადაც ვარდანზე საუბრობთ, იქვე რა თქმა უნდა კრიპტო ინდუსტრიასაც უნდა შევხედოთ, რომელსაც ნამდვილად არ უდგას კარგი კვირა და კარგი დღეები. ETF-ის დამტკიცების შემდეგ მართალია ბიტკოინის ფასი ლამის 58000 დოლარამდე გაიზარდა, თუმცა მას შემდეგ უმოკლეს პერიოდში ნახეთ დაახლოებით 10000 დოლარიანი კორექცია. როგორც თავად ხედავთ, ამ წუთებში ბიტკოინის ფასი არის 38900 დოლარი, აი ლამის 29000 დოლარი შეგვიძლია ვთქვათ. ეთერიუმის ფასი კი 2116 დოლარია, ვარდნარის საკმაოდ კვეთრი, როგორც თავად ხედავთ 28 3.5 დოლარი, ერთ კვირაში კი ბიტკოინის შემთხვევაში 9.5%, ეთერიუმთან კი ვარდნა საერთოდ 14%, ანუ საკმაოდ სერიოზულ კორექციასთან გვაქვს საქმე. საერთო ჯამში კაპიტალიზაციას რაც შეეხება, ბიტკოინის 764 მილიარდამდეა შემცირებული, ეთერიუმის კი 264 მილიარდ დოლარამდე. ეს ყველაფერი კი რა თქმა უნდა იმის ფონზე, რომ ETF-ი მართლაც დამტკიცდა, ის მართლაც იბეჭრება საფონდო ბირჟაზე, მაგრამ როგორც ჩანს, ეს სიახლე ისე დიდად არ მიუღიათ ინვესტორებს, როგორც თავდაპირველად კრიპტო ენთუზიასტებს ჰქონდათ ამის მოლოდინი. აქვე კი რა თქმა უნდა ბოლოს ეროვნულ ვალუტასაც უნდა შევხედოთ, რომელიც დღევანდელ სავაჭრო სისტემაზე გაუფასურდა დოლართან მიმართებით და გაცვლეთ, მაგ კურსმა შეადგინა 2.66, ევროს გაცვლის კურსი 2.89, ხოლო სტერლინგის გაცვლის კურსი 3.38. ამ ეტაპზე საფონდო ბირჟებზე სხვა საინტერესო ტენდენციები არ ეკვეთება, საქმე საღამოს სხვა მნიშვნელოვანი საკითხები გვაგზავნებს.